Koalicia Kartuliotsnebis Sarchino Shtabis Khamzvaneli Vitsepremieri Kakhi Kaladze Tsinasarchivno Kampaniis Parklebshi Tribulshi Mqopeboda. Is Tribulis Majoritar Deputat Eliso Chapidzestan Ertad Municipalitetis Teatris Tsin Shekrebil Mosakhleoba Shekhvda. Amorchevlebtan Shekhvedrazi Kakhi Kaladzem Da Eliso Chapidzem Adgilobrivi Problemebze. Khelisuflebis Shesrulebul Dapirebebsa Da Momaval Gegmebze Isaubres. Kakhi Kaladzem Aseve Isaubra Gazifitsirebaze Romelits Tribulis Municipalitetshi 2015 Tslistvis Unda Dasrulsdes. Khvanakhshiris Narchinebis Khalakhi Katanasa Tribulshi, a halit coelectro saturis pshenblobase, man aseve mosaklebas tribulis municipalitetis kampeblobis candidati, Robizum Venetazets Arudgina da Mat, Kartuliots Nebis, the Mat Mirz Arginili candidatevis, Kartajer Sakimoto. Чехия конкретулат трибулс არის პრობლემა ხალხთან დაკავშირებით, თუმცა მინდა გითხრათ რომ ეს პრობლემა რამოდენიმე თვეში უკვე ერთვეში დაიწყება უკვე ამ სამუშაოების განხორციელება, რადგან ტენდერი გამოცხადებულია, თანხა 4 მილიონი გამოყოფილია და დასრულებული იქნება სამუშაოები. გაზიფიცირების სამუშაოები იყო მოთხოვნა შარშან, როდესაც მე ვიყავი ჩამოსული საპრეზიდენტო არჩევნების დროს, მაშინ და გადაწყვეტილება იქნა მიღებული, პროექტი დაწყებულია, 7 корпуსი უკვე საცხოვრებელი გაზიფიცირების ცირებულია და 2-3 დღეში მათ უკვე ეკნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ბუნებრივი აირით. ეს პროცესიც გრძელდება. 2014-ში ქალაქი სრულად იქნება გაზიფიცირებული და 2015-ში ყველა ის სოფელი, სადაც შესაძლებელია ცენტრალური მაგისტრალის მიღება. რა თქმა უნდა, გამარჯვებას ველოდებით. ეს არ იქნება მარტო ხელისუფლების გამარჯვება, ეს მე ვფიქრობ თითეული ტყიბულელის გამარჯვება იქნება, ჩვენს მიერ წარდგენილი კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში, რადგან კოალიცია წარადგინა, ხელისუფლება მხარს უჭერს და მე ვფიქრობ ნორმალური საღადმოაზროვნე ადამიანი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, თუ ის უნდა მიცეს ხმა. 15 ივლისისთვის მე ველოდები ტყიბულის ყველა თემში ქართული ოცნების წარმომადგენლის გამარჯვებას და ამას ველოდები არა იმის გამო, რომ ჩვენ სხვა პოლიტიკური ძალის გამარჯვებას არ დავუშვებთ, არამედ იმის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ ძალიან ბევრი რამე გააკეთა იმ დაზარალებული ადამიანებისათვის, რომლებიც აი აქ დახვდნენ ამ ძიმე მემკვიდრეობის შედეგად. მაგრამ ხალხს ესმის შესანიშნავად, რომ ჩვენ წელიწადნახევარში ყველა პრობლემას ვერ მოვაგვარებდით. ამიტომ ბატონი კახის ვიზიტი იყო დღეს მნიშვნელოვანი იმ მესიჯების გასაჟღერებლად. მისი თქმის უფლებაც მე არ მქონდა. მე ვიცოდი, რომ ტყიბულში 2015 წელს უნდა დაიწყოს, ოღონდ არა ქალაქის ცენტრში, არამედ გარეუბანში, სადაც არ არის მოსახლეობა და ეკოლოგიურად უსაფრთხო იქნება დიდი სიმძლავრის თქოელექტრო სადგურის მშენებლობა, რომელსაც დაჭირდება 5-ჯერ უფრო მეტი ქვანახშირი, ვიდრე დღეს მოიპოვება. ეს ნიშნავს 5-ჯერ მეტ დასაქმებას, ეს ნიშნავს იმას, რომ 5-ჯერ უფრო მეტი ველის გაჭრა დაგჭირდება დღეს ჩვენ ტყიბულში და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ საუბარი ქართული ოცნების იმედების კვდომაზე არის ძალიან ნაადრევი და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ კი არა საკუთარ სამშობლოს უწყობდნენ საბოტაჟს, იმით რომ ადამიანებს უხსნიდნენ სოციალურ დახმარებებს, იმით რომ აფერხებდნენ ჩვენს მიერ წამოწყობილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, იმით რომ ტყიბულში იჭმებოდა ის თანხები, რაც მოდიოდა ცენტრალური ხელისუფლებიდან, ვერ მიიღებენ სამწუხაროდ მონაწილეობას იმ აღშენებლობის პროცესში, რომელშიც ჩვენ გვერდით დაგვიდგებიან ჩვენი ერთგული თანამებრძოლები. ჩვენი მოწინააღმდეგე ძალიან ბევრ ამას კადრულობს. ჩვენთან ოფისში მოდიან ადამიანები, რომლებიც გვეუბნებიან. იცით რა, ვიღაც პირდება, რომ 55 წლის გახვალ პენსიაზე. ვიღაც გვეუბნება, რომ ხმამი ეცით ნაციონალურ მოძრაობას, თორემ გაუქმდება უფასო სასადილო. ეს ყველაფერი არის სიცრუე და ეს ყველაფერი არის ტყუილი. ყველა გამგებელი და ყველა ვერ იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. ადამიანებმა უნდა იშრომონ და საკუთარი წვლილი შეიტანონ ტყიბულის აღმშენებლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ 16-ში საღამოს ჩვენაც ერთად ვიზეიმებთ გამარჯვებას. ბატონმა კახი მისე ამომწურავად ილაპარაკა ტყიბულელების პრობლემებზე. ყველა პრობლემას თითქმის შეეხო, გაზიფიცირების პრობლემას შეეხო, წყლის მომარაგების პრობლემას, აი ფუჭიქანის გადანის პრობლემას განვიცვიფრთი, მე მეტი რაღა უნდა მეთქვა. მე უბრალოდ ერთადერთი დიდი ადამიანური მადლობა მოუხადე ამ ხარდაჭერისთვის და აღვნიშნე, რომ მისი ჩამოსვლა დღეს იყო გამარჯვების ტოლფასე. 15 ივნისს რომ გამარჯვება გამოიჭედა, დღეს არის ეს დაწყებული და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემამი და გამოხატო ტყიბულელების სახელით, რადგანაც ტყიბულელების სიმპათია ბატონი კახის მიმართ, ეს არის უცილო
ძირბელი პირობა იმისი რომ ჩვენს გვავალდებულებს ბატონი კახის პატივიცემას და ბატონი კახის კიდე ჩვენი ხალხის სიყვარული ამ არჩევნებს აქ უაღრესად დიდი მნიშვნელობა ჩვენ იმედი გვაქვს რომ დაგვიჭერს ხალხს ხარს ტყიბული დაგვიჭერს ხარს რაიონი და ყველაფერი რაც კი შევპირდით ხალხს რა დაპირებებითაც მოვენდით თავრობის ხარდაჭერით ხალხის ხარდაჭერით შესრულდება ყველაფერი დიდი მადლობა მოსახლეობას რომ დაგვიჭირა მხარი და მოვიდა დღეს და აგზნობია ქვეყანას და აგზნობია რაიონს რომ მომავალი აქვს ოცნებას გამარჯვება აქვს ოცნებას ბევრი დაპირებაც მოვისმინეთ მაგრამ ბატონი კახი ესეთი ადამიანია რომელიც ყველა არიძლევა დაპირებას კიდევაც გაგვიკეთებს მე იმედი მაქვს ჯერა ქართული ოცნების 2012 წლიდან მათ გვერდით ავარ და მე მინდა რომ ამ არჩევნებშიდან მათ გამარჯვება უსწოროთ არაჩვეულებრივი შეხვედრა იყო ჯერ ტელევიზორშიაც რო ვისმენით იქნებაც კმაყოფილები ვართ მაგრამ პირდაპირ უფრო კმაყოფილები ძალიან კარგი